ამ წუთებში ვრცელდება ახალი ცნობები მსახიობისა და მომღერლის გიორგი ფოჩხუას საეჭვო გარდაცვალებასთან დაკავშირებით. გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულია ეჭვმიტანილი, რომელიც შესაძლოა გიორგი ფოჩხუას მკვლელობასთან იყოს კავშირში. პოლიცია სწორედ მკვლელობის ვერსიაზე მუშაობს. ოჯახის წევრები ზღვაში დახრჩობის ვერსიას თავიდანვე გამორიცხავდნენ და მკვლელობაზე საუბრობდნენ. ცოტა ხნის წინ სააგენტო პირველმა ინფორმირებულ წყაროზე დაყნობით გაავრცელა ინფორმაცია, რომ ქართული და აფხაზური პოლიციის ერთობლივი ოპერაციის შედეგად დაკავებულია მკვლელობაში ეჭვმიტანილი. გარდაცვლის ახლობლები მეცხრეართან ჯერ კიდევ გუშინ ნადასტურებდნენ, რომ პიროვნება ვისთან ერთადაც გიორგი ფოჩხუა ბოლო სიხილეს აფხაზეთის ტერიტორიაზე გადავიდა. პირდაპირ ეთერში ვსთავთ ჩვენს ზუგდიდის ბიუროს კორესპონდენტს პაატა ლაგულავას, რომელიც საქმის ახალ დეტალებზე ისაუბრებს. პაატა, მოგესალმებით. ნათია, სააგენტო პირველი ასევე ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ საქმეში არსებობს მეორე ეჭვმიტანილიც. ჩვენ ამ ინფორმაციის გადამოწმება ფოჩხუების ოჯახთან ვცადეთ, თუმცა ოჯახი ოფიციალური კომენტარისგან თავს იკავებს. ჩვენთან საუბარში, პირად საუბარში კი აცხადებენ, რომ ეს ეჭვმიტანილი არის სამართალდამცავი უწყების წარმომადგენელი და ის ზუგდიდის პოლიციას რამოდენიმე საათის წინ თავად ჩაბარდა. ჩვენ ვცადეთ გადაგვემოწმებინა ეს ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს. ოფიციალურ კომენტარზეა საუბარი. შეგახსენებთ, ნათია, რომ გიორგი ფოჩხუა მიმდინარე წლის 14 ივლისს იპოვეს ანეკლის ზღვაში დამკვჩალი, უბრალოდ ანეკლის ზღვაში იპოვეს მისი გვამი. თავდაპირველად ინფორმაცია გავრცელდა, რომ ფოჩხუა იყო დამკვჩალი, თუმცა მას ჩაუტარდა ექსპერტიზა. ექსპერტიზის პირველადი მონაცემებით ფოჩხუას აღენიშნებოდა სხეულზე ძალადობის ნიშნები და ამაზე ოჯახი ხმამაღლად საუბრობდა. ნათია, მადლობა. გიორგი ფოჩხუა შესაძლო მკვლელობის დეტალებზე პაატა ლაგვილავა საუბრობდა.